მე ვარ დია ერემაშვილი, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ბათუმის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრის აქტივისტი. შეშემოპირი ვარ. მინდა აღვნიშნო პირველ რიგში, რომ მაქვს ბავშვთა ცერებრული დამბლა, იმიტომ მინდა აღვნიშნო, რომ ამ დიაგნოზით ძალიან ბევრი ადამიანი არის დღესდღეობით საქართველოში. ვაქცინაციას რაც შეეხება, 6 დღეში გავიკეთე ვაქცინა. თუ 6 აგვისტოს, თუმცა მანამდეც მქონდა სურვილი, რომ დავრეგისტრირებულიყავი, მაგრამ არ მომცა პორტალმა ამის საშუალება. რატომ მივიღე გადაწყვეტილება? მივიღე გადაწყვეტილება იმიტომ, რომ ჯერთი მცირეწლოვანი შვილი მყავს და არ შეიძლება ჩემი უპასუხისგებლობით საფრთხეში ჩავაგდო ჩემი შვილი და მე და ჩემო მეუღლე. პირველ რიგში იმისთვის, რომ ჩვენი შვილი იყოს უსაფრთხოდ, მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. მეორე მივიღე იმიტომ, რომ ვეცნობი საერთაშორისო კვლევებს, საერთაშორისო გამოცემებს და ვთვლი, რომ შეიძლება 100%-ით არ მიცავდეს ეს ვაქცინა კოვიდისგან, მაგრამ უფრო მეტად დაცული ვარ ვიდრე ვაქცინის გარეშე. ჩემი მეგობრების უმრავლესობა სიამაყით მინდა აღნიშნო, რომ ვაქცინირებულია, ზოგმა ჩემზე ადრეც აიცრა და ვამაყო, მართლაც ამაყოა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები ალბათ, ვინც შეაჩერებს კოვიდს, იმიტომ რომ არ შეიძლება ხო ხვდებით, რომ ესე გაგზელება აღარ შეიძლება. ანუ რაღაცა უნდა მოვიმოქმედოთ და ჩარშანდელთან შედარებით თუ არ ქონდა ამის საშუალება, წელს გვაგდა, მე მგონი ჯობია რომ გამოვიყენოთ. რა შეიძლება განწყობებს ყველაზე მნიშვნელოვანი და საშიში ტენდენცია არის ის, რომ ალბათ რომ ექიმები, თვითონ ექიმების რაოდენობა გარკვეული ნაწილი ეუნებიან პაციენტებს, რომ არა ის რა, იმიტომ რომ ჩემ უამრავ მეგობარს ჰქონდა ესეთი შემთხვევა, რომ შვილის გაჩენას თუ აპირებო, არ უნდა აიცრავ, ანუ რეალურად აშინებენ იმის მაგალითად, რომ მოუწოდებდნენ თვითონ სამედიცინო პერსონალია და მას ყველაზე მეტად უნდა ესმოდეს, რას ნიშნავს ვაქცინა. შემომივიდა ინბოქსში წერილები, რომ აი რატო ვიცრები, რაღაც ჩიპიო, რა ვიცი, ხან Wi-Fi-ს დაიჭრო, სასაცილოა უბრალოდ. ანუ რეალური ანტივაქსერებს რეალური არგუმენტი არ აქვს, რატომ არ უნდა აბიცრა. რაღაც ფილმებში როა შეთქმულების თეორია, რაღაც უფრო იმას გავს, იმიტომ რომ არარეალურ რაღაცებს მეუნებიან. შესაძლოა რომ რაღაცა დამიზიანოს ყენების მიერ, მაგრამ მედიკამენტმა შეიძლება იქონიას გვერდითი მოვლენა, მაგრამ იმას ხო არ ნიშნავს ეს, რომ კუნალობა უნდა შევწყვიტოთ ადამიანებმა. საიტი რო ავიღოთ, არის საკმაოდ რთული და ხშირად ჭედავს და მართლა ძლივს და რეგისტრი და ისე გამიხარდა, რომ გეგონება მილიონი მოვიგე, აი რეალურად. და არ არის უსინათლოებისთვის ადაპტირებული, რაც ეწინააღმდეგება იმას, რომ შეიძლება ოჯახი, აი წარმოიდგინეთ, რომ უსინათლო ადამიანს სურს ვაქცინა. ოჯახის წევრს არ სურს, რომ მას ვაქცინა გაუკეთოს, იმიტომ რომ ანტივაქსერია. და ის თუ დამოუკიდებლად ვერ შეძლებს დარეგისტრირებას, არ დაარეგისტრირებს ის ოჯახის წევრი, უბრალოდ იტყვის, რომ ადგილი არ არის და ის ამას ვერც მიხვდება. სახელმწიფოს თუ უნდა ამ კუთხით გააქტიურება, უფრო მეტი საინფორმაციო კამპანიაც უნდა იყოს და შესაძლებელი უნდა იყოს ადგილზე ვიზიტით ვაქცინაცია, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომელიც მეოთხე სართულზე ცხოვრობენ და უბრალოდ ვერ გამოდიან გარეთ და ის იმას არნიშნავს, რომ მათ დაცვა არ ჭირდება. მე მინდა მოუწოდოთ ცოტა ისეთი თქმა, ანუ ვურჩიო ყველა შემოპირს, რომ რაც შეიძლება მალე ავისრათ, რათა დაცულები ვიყოთ, რათა იმისთვის, რომ სახელმწიფო გადავიდეს ნორმალურ ელსებზე და დღეს თუ ჩვენ ლობირებთ რაღაც პროგრამებს, რომელიც ჩვენ არ გვაქვს და იმიტომ არ გვაძლევენ, რომ ბიუჯეტი არ არის, რაც მალე დასრულდება ეს პანდემია, მით მალე გადავლენ ჩვენი პრობლემების რეალურად გადაჭრაზე და ჩვენი საჭიროებების დაკმაყოფილებაზე და უფრო მეტ ხელშეწყობა ექნება ჩვენ დამოუკიდებელ ცხოვრებას. ასე რომ ჯობია ყველამ თითო აგური შევიტანოთ ამ პანდემიის დამარცხების წელში და ვიყოთ სამაგალითოები, როგორც საქართველოში, იმიტომ რომ ყველაზე ძლიერები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ვართ, იმიტომ რომ იმდენი რამის გადაჭრა გვიწევს და იმდენ რამეზე ბრძოლა, რომ ესეთი არავის არ უწევს ამ ქვეყანაში და ბარემ აქაც ვიბრძოლოთ და ჩვენ ვიყოთ ის, ვინც პირველი დავამარცხეთ და ერთ-ერთი გამორჩეული თემი ვიყოთ სხვა თემებისგან განსხვავებით.